ყველა შეგვიმჩნევია საქარე მინაზე არსებული შავი წერტილები და ალბათ ერთხელ მაინც გაგჩენია კითხვა, რისთვის არის საჭირო შავი წერტილები ან უკანა მინაზე არსებული შავი წვრილი ზოლები. თუ ფიქრობთ, რომ ამ ყველაფერს მხოლოდ ესთეტიკური ფუნქცია აქვს, მაშინ იმედი უნდა გაგიცრუოთ. Თუ ყურადღებით დავაკვირდებით მანქანის საქარე ან უკანა მინას, მისი კიდეების გასწვრივ შევამჩნევთ შავ ზოლებს და სხვადასხვა ზომის წრეებს. ეს ყველაფერი კი გარკვეული ფუნქციის მატარებელია. ამ წერტილებს ფრიტა ჰქვია და ეს არის კერამიკული საღებავი, რომელიც იცავს საქარე მინის დამჭერ წებოს. მის გარეშე ულტრაიისფერი სხივები დააზიანებს წებოს. დაზიანებულმა წებომ კი შეიძლება საქარე მინის დაჭერა ვეღარ უზრუნველყოს. ასევე ის ფარავს საქარე მინისა და ჩარჩოს დამაკავშირებელ წებოს, რომელიც სინამდვილეში არც ისე ლამაზად გამოიყურება. განსაკუთრებული ფუნქცია აქვს უკანა ხედვის სარკესთან არსებულ შავ წერტილებს. ეს არის ერთგვარი ფარი მზის ხივების ასარეკლად. მართალია, მზის ამრეკლები ყველა მანქანას აქვს, თუმცა მათ შორის რჩება სივრცე, სადაც მზის ხივები მაინც შემოაღწევდა რომ არა ეს შავი წერტილები. გარდა იმისა, რომ ფრიტა კარგ ხილვადობას უზრუნველყოფს, მისი კიდევ ერთი ფუნქცია არის ტემპერატურის კონტროლი. შავი ნაწილი უფრო სწრაფად თბება, ვიდრე სუფთა ნაწილი. შესაბამისად, შავი წერტილები სითბოს გადასანაწილებლად არის, რათა შუშა თანაბრად გათბეს. თუ დავაკვირდებით შავ წერტილებს, შევამჩნევთ, რომ რაც უფრო შორდება კიდეს, უფრო პატარავდება. ამ გზით თვალისთვის ის უფრო უხილავი ხდება, რაც მართვის დროს ყურადღებას არ გვიფანტავს. ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია აქვს უკანა მინაზე არსებულ წვრილ ზოლებს ცივ სეზონზე. სწორედ ეს ზოლები უზრუნველყოფს ამ მინის გათბობას და შემდეგ უკვე მის გაშრობას, რათა უკეთესი ხილვადობა ჰქონდეს. ისეთი მარტივი დეტალიც კი, როგორიცაა ფრიტა, თანამედროვე მანქანაში მნიშვნელოვან როლს ასრულებს. თავდაპირველად წებოს დასაფარად უბრალოდ შავი ზოლი გამოიყენებოდა. 60-იან წლებში კი კარგი წებოვნების უზრუნველსაყოფად ავტომწარმოებლებმა საუკეთესო გზის პოვნა გადაწყვიტეს. შედეგად გამოიგონეს ფრიტა, რომელსაც მხოლოდ ესთეტიკის დანიშნულება ჰქონდა. სულ მალე კი ის მრავალფუნქციური გახდა. მისი წარმოება რთული ტექნოლოგიური პროცესია. ფრიტის ფორმა და განლაგებაც კი შეიძლება იყოს უნიკალური. ასე რომ, შავი წერტილები საავტომობილო ინჟინერიის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მიღწევად შეგვიძლია მივიჩნიოთ. მხოლოდ ფრიტა არ არის, რის შესახებაც უნდა ვიცოდეთ. ალბათ შეგიმჩნევიათ საქარე მინაზე და გვერდითა შუშაზე დატანილი წარწერები, მაგალითად AS1 და AS2. ეს არის მინის უსაფრთხოების კოდი, რაც გულისხმობს იმას, რომ საქარე მინა უნდა შეუშვას სინათლის მინიმუმ 75%, ხოლო გვერდითა შუშამ უნდა გაატაროს სინათლის მინიმუმ 70%. თუმცა გასათვალისწინებელია, რომ მინის დამოქებასთან დაკავშირებით ყველა ქვეყანას თავისი რეგულაციები აქვს. საქართველოში წინა საქარე მინაზე შუქ გამტარობის შემცირება აკრძალულია, ხოლო წინა გვერდითა მინებზე მხოლოდ 40%-ია დაშვებული. რაც შეეხება მძღოლის უკან მსხდომი მგზავრების მხარეს, განთავსებულ გვერდითა მინებზე შუქ გამტარობის პროცენტული მაჩვენებელი 75%-ს არ უნდა აღემატებოდეს.